ბიზნესი კი კადრების ძიებაშია, შრომით ბაზარზე ისევ დეფიციტია, დამსაქმებლები კადრებს ყველა მიმართულებით ეძებენ, თუმცა მიწოდება მოთხოვნას კვლავ ვერ აკმაყოფილებს. გამოწვევა არამხოლოდ კვალიფიციური, არამედ დასაქმების მსურველების ნაკლებობაცაა. პარალელურად კი საინტერესოა, რას აკეთებს მთავრობა შრომითი ბაზრის გამოწვევების აღმოსაფხველად და ეხმარება თუ არა ბაზარს სოციალურად დაუცველების პროგრამამ. სტუმართან ერთად გავაგზავნებთ საუბარს იურიდიული ფირმა GLCC-ის პარტნიორი შალვა ცხაკაია გვერდება პირდაპირ ეთერში. გამარჯობა ბატონო შალვა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. რა ვითარებაა დღეს შრომით ბაზარზე? გამოსწორდა თუ არა მაგალითად სიტუაცია გასულ წელთან შედარებით და ვის ეძებს ბიზნესი? მადლობა გიგა მოწვევისათვის. სამწუხაროდ კარგს ვერაფერს გეტყვით ამ შემთხვევაში. მოგეხსენებათ, გასულ წელთან შედარებით კიდევ უფრო სტატისტიკურად კიდევ უფრო მეტი ადამიანი ტოვებს საქართველოს ტერიტორიას. ეს მოგეხსენებათ არის ძირითადად აქტიური მოსახლეობა დასაქმების მხრივ, რომელიც თავის პერსპექტივას და ყოველდღიურ საზრდოს ეძებს სამწუხაროდ საზღვარგარეთ. ჩვენ ჯერ კიდევ ძალიან ხშირად შემოვდის პრეტენზიები და თხოვნები ჩვენ ბიზნესებისგან იმასთან დაკავშირებით, რომ შეუძლებელია ფაქტიურად ადგილობრივი დამსახურების პოვნა ორ მაგალითს ფასები მოგეხსენებათ სხვადასხვა სექტორებში და მიუხედავად ამისა მაინც თქვენ ხშირად ალბათ ვინც იძახებს გარკვეულ მომსახურებას და ასე შემდეგ კარგად იცით, რომ ყველას უწევს უცხო ქვეყნის მოქალაქეების დასაქმება, მათ შორის ისეთების, რომლებიც ქართულად საერთოდ ვერ საუბრობენ. აქედან გამომდინარე ჯერჯერობით მდგომარეობა სამწუხაროდ ისევ სავალალოა და ამას რა უნდა ეშველოს, ძალიან რთული საქმელია. ასევე გასათვალისწინებელია ის ფაქტიც, რომ შრომითი ბაზართან დაკავშირებით აქტიური საქართველოს მოსახლეობა, რომლებიც დარჩა საქართველოში, ისინი არ არიან მოტივირებული იმითი, რომ დაიწყონ ფორმალურ სექტორში საქმიან და სამწუხაროდ ჩვენი სოციალური დაცვის მექანიზმები ხელს არ უწყობს მათ წახალისებას ამასთან დაკავშირებით. კი ბატონო, სანამ უშუალოდ გადავალთ მოგვარების გზებს, აი თქვენ ახსენეთ მაგალითად გამოძახების სერვისი, სადაც უცხოელები მუშაობენ და ბოლო პერიოდში ეს საკმაოდ შესამჩნევია. ესეც იმის მიზეზია, რომ კადრების დეფიციტია ქვეყანაში, თუ იმის, რომ ბევრი მიგრანტი ჩამოვიდა ქვეყანაში? თუნდაც მაგალითად ტაქსების კომპანიებში, რომ ქართულ კომპანიებს უწევთ მოიძიონ დასაქმებულები ყველგან, სადაც კი ამას შეძლებენ. არ შეიძლება, რომ ისეთ სერვისში, ისეთ მომსახურებაში, რომელშიც ადამიანთან ურთიერთობა მოიაზრება, კომპანიას უნდოდეს დაასაქმოს თანამშრომელი, რომელიც არ საუბრობს ქართულ ენაზე. ხო, ეს ყველა შემთხვევაში ცუდად იმოქმედებს თავად კომპანიას. აქედან გამომდინარე, ეს არ არის მხოლოდ მიგრაციის პრობლემა ჩვენთან შემოსული იმიგრანტების თვალსაზრისით, ეს არის იმის პრობლემა, რომ საქართველოში არ არის საკმარისი მუშახელი იმისათვის, რომ საქართველოს მოქალაქეები, ქართულ ენაზე მოსაუბრე მოქალაქეები დასაქმდნენ სხვადასხვა სექტორებში. თქვენ აღნიშნეთ, რომ საქართველოში კურიერულ სერვისზე ნუ გავამახვილებთ ყურადღებას კი გაბოდიში, ასევე არსებობს რეალურად უნარებთან დაკავშირებული შეუსაბამობის პრობლემაც საქართველოში ძალიან ბევრ სექტორში, როგორც მომსახურების, ასევე განსაკუთრებით წარმოების სფეროში პრობლემური არის შესაბამის უნარების მქონე თანამშრომლების მოძიება. მათი დიდი ნაწილი მიემგზავრება საზღვარგარეთ უკეთესი ხელფასის საპოვნებლად. და თქვენ ასევე აღნიშნეთ, რომ ვინც აქ რჩება, მათ არ უნდათ მუშაობის დაწყება სხვადასხვა მიმართულებით. ამის მიზეზი რა არის? ანუ ისევ და ისევ ანაზღაურება, რომელზეც გასული წლების განმავლობაში საუბრობდნენ სამუშაოს მაძიებლები, თუ მიზეზი რა არის?
რამდენიმე მიზეზია ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ამ შემთხვევაში მე ვიგულისხმე სოციალურად დაუცველი სტატუსის მქონე პირები, რომლებიც სწორედ დამოკიდებულნი არიან იმაზე, რომ მიიღონ სახელმწიფო შეღავათი და შემწეობა, გამომდინარე იქიდან, რომ მათ არ აქვს სამსახური. სამწუხაროდ და სოციდაუცველების დასაქმების პროგრამა არ შველის ამ გამოწვევას. მოგეხსენებათ, ჯანდაცვის სამინისტრომ დაიწყო 2 წლის წინ სოციალურად დაუცველებს ასაქმებს საზოგადოებრივ სამუშაოებზე, 4 წლით მათ უნდა რჩუნდებათ სოციალური სტატუსი და დახმარებასაც იღებენ და შემდეგ არის გეგმა, რომ ეს ადამიანები დასაქმდნენ კერძო სექტორში. ვერ მუშაობს ეს პროგრამა? Ну самцухарот эс програм программам ვერ შეკრა ის საჭირო мотиваცია ასეთი ადამიანებისთვის, რომ ისინი გადმოვიდნენ ფორმალურ დასაქმებაში. აქედან გამომდინარე, მათ ჩემნიათ დარჩნენ სოციალურად დაუცველი სტატუსის მქონე პირებად, თუ კი დასაქმდებიან დასაქმდნენ დროებით სეზონურ საქმიანობებზე, მაგრამ შეინარჩუნონ სტატუსი, ხოლო ანაზღაურება მიიღონ არაფორმალური გზით. აქ სოციალურად დაუცველებს სოციალური სისტემა ნუ სამყარო. ეს სოციალურად დაუცველებს არ სურთ თავად დასაქმება, თუ მაგალითად კერძო სექტორსაც არ სურთ მათი დასაქმება. ვგულისხმობ იმას, რომ კომპეტენცია, რომელიც გააჩნიათ ადამიანებს, რომლებიც მუშაობენ თუნდაც სეზონურ სამუშაოებზე თუ საზოგადოებრივ სხვადასხვა სამუშაოზე, აკმაყოფილებს თუ არა იმ მოთხოვნებს, რაც თავად კერძო სექტორს სურს. იცით, ამ შემთხვევაში ესეთი ადამიანები სამწუხაროდ ვერ საქმდებიან მაღალი უნარების საქმიანობაზე. თუმცა პრობლემა ამაში არ არის. ხანგრძლივადიან პერსპექტივაში ამ პრობლემის გადაჭრაც შესაძლებელია. პრობლემა იმაშია, რომ სისტემა, ჩვენი სოციალური დაცვის სისტემა არ იძლევა იმის мотиваციას ამ ადამიანებისთვის, რომ ისინი გადმოვიდნენ ფორმალური დასაქმების სექტორში. რა თქმა უნდა, უკმად ნაშოვნი დახმარების მიღებაზე უარის თქმა რთულია ბევრს. რა უნდა იყოს მაშინ პოლიტიკა, როგორც სახელმწიფოსი, ასევე კერძო სექტორის, თუნდაც ჩვენ ბოლო პერიოდში მას შემდეგ, რაც განათლების მინისტრი შეიცვალა, იყო საუბრები, რომ კერძო სექტორთან ჰქონდა გიორგი ამილახვარს შეხვედრები, რომ დაპირებები იქნებოდა უნარების მიმართულებით გაძლიერებულ სწავლებაზე, პროფესიულ სწავლებებზე და ასე შემდეგ. არის თუ არა რაიმე სახის ნაბიჯები წინ გადადგმული და თქვენი ხედვა როგორია? კიდევ ერთხელ კერძო სექტორის ხედვა რა არის იმისთვის, რომ შრომით ბაზარზე არ იყოს კადრების ისეთი დეფიციტი, როგორიც დღეს არის? Ну, первое вещи, ჩვენმა социальная система უნდა შექმნას мотиваცია ამ ადამიანებისთვის. ეს мотиваცია ბევრი სხვადასხვა მეთოდით შეიქმნება, მათ შორის იმ საფრთხეებთან დაკავშირებით ძალიან გამოზომილი პოლიტიკით, რომელიც დაკავშირებულია სოციალური დახმარების მიღებასა და მის შეწყვეტასთან. ამის გარდა, რა თქმა უნდა, განათლების სისტემა აუცილებლად უნდა ჩაერიოს იმ პრობლემის მოგვარებაში, რაც დაკავშირებულია უნარების შესაბამისობასთან, კერძო სექტორში არსებულ საჭიროებებსა და ბაზარზე არსებულ მუშახელს შორის. და რა თქმა უნდა, იმიგრაციის პრობლემა, რომელიც რჩება პარალელურ პრობლემად, ზოგადად პერსპექტივის პრობლემად, დღეს საქართველოში ხელფასები საკმაოდ არის გაზრდილი, თუმცა ის მაინც ვერ ეწევა ევროპის ქვეყნებს და განსაკუთრებით ამერიკაში არსებულ ხელფასებს. აქედან გამომდინარე, თუ არ იქნა რაღაც უფრო კმედიტი ნაბიჯები მიღებული დასაქმების ბაზართან დაკავშირებით და დასაქმების პოლიტიკასთან დაკავშირებით, კერძო სექტორს უფრო და უფრო გაუჭირდება შესაბამისი კადრების მოძიება, რასაც ჩვენ ყოველდღიურად უკვე ვაწყდებით ყველა ჩვენგანი, როდესაც ხედავთ, რომ ადამიანები, რომელსაც ჩვენთან აქვს ურთიერთობა, ისინი ქართულ ენაზე არ საუბრობენ. კი ბატონო, მადლობა, დაგემშვიდობებით. შალვა ცხაკაია, იურიდიული ფირმა GLCC-ის პარტნიორი იყო ჩვენი სტუმარი.